ბაქოში ჩატარდა საკმაოდ ისეთქვათ ფართომასშტაბიანი კონფერენცია კავკასიაში არსებული პრობლემების შესახებ, განსაკუთრებით ტერიტორიულ მთლიანობასთან დაკავშირებით, ასევე ჩვენი ქვეყნების დამოკიდებულება რუსეთისადმი, როგორც ამ პრობლემის ერთ-ერთი ასე ვთქვათ მთავარი პირისა და ასევე საქართველოს თუ აზერბაიჯანის ხელისუფლების დამოკიდებულება, ხელისუფლების სწორი თუ არასწორი პოლიტიკა რუსეთისადმი და ჩვენი ხედვები, ანუ სამოქალაქო საზოგადოების ხედვა ამ პრობლემების მოგვარების საკითხში და ჩვენი ხელისუფლების პოლიტიკის საკითხში. ეს იყო რაც ეხებოდა ტერიტორიულ მთლიანობის საკითხს. იქ იყო ასევე საუბარი ადამიანის უფლებებთან დაკავშირებით, შეფასებები საქართველოდან მათ აინტერესებდათ ახალი ხელისუფლების ცვლილების მერე აი ამ ორ წელიწადში ჩვენი ხედვები რა მოხდა ქვეყანაში, მოკლე ანალიზი რა იყო და რა შეიცვალა უკეთესობისკენ თუ უარესობისკენ და რა მოლოდინები გაგვაჩნია. აი ამაზე იყო ძირითადად საუბარი. იცით რა არის სასამართლო სისტემის კრიტიკა? ბუნებრივია, ჩვენ არა ვართ ის ქვეყანა, სადაც სასამართლო არის დამოუკიდებელი და მიუკერძოებელი, მაგრამ შედარებითი ანალიზის შემთხვევაში რა იყო და რა არის, ამ შემთხვევაში შეიძლება ითქვას, თავსახალ შეიძლება ითქვას, რომ ძალიან სერიოზული პროგრესი შეინიშნება. სხვადასხვა ამაზე ბაქოშიც იყო საუბარი ამ საკითხთან დაკავშირებით. მე პირადად ვისაუბრე იმაზე, რომ შედარებით წინა, ვთქვათ, გადაწყვეტილებებისგან და წინა პერიოდისგან, ანუ ნაციონალური მოძრაობის პერიოდისგან, სადაც 0.001% იყო გამამართლებელი განაჩენებისა და სადაც მხოლოდ და მხოლოდ ძირითადად პოლიტიკური გადაწყვეტილებები იყო ხოლმე მიღებული, დღეს ამ სახელისუფლებო წნეხისგან სასამართლოები არის გათავისუფლებული, თუმცა რა თქმა უნდა ჯერ ჩვენ შორსა ვართ დამოუკიდებელი და მიუკერძოებელი სასამართლოს ჩამოყალიბებამდე, იმიტომ რომ ჯერ ერთი ის მძიმე ტრადიცია, რომელიც ჩვენ ქვეყანას მოყვება 9 წლის ისე ვთქვათ პერიოდიდან და რა შეიძლებოდა რომ უკეთესობისკენ ხედვა ქონოდა, ეს არის ის, რომ 2015 წელს უკვე უთავდება ვადა იმ ძველ მოსამართლეებს, რომელიც სააკაშვილის მიერ იყვნენ დანიშნულები, ნაციონალური მოძრაობის მიერ იყვნენ დანიშნულები, მათი დიდი ნაწილი გათავისუფლდება და ახალი სისხლით შეივსება, ასევე თვითონ კუბლაშვილსაც უთავდება ვადა და მოსალოდნელია ახალი, რა თქმა უნდა, ახალი ხელმძღვანელის გამოჩენაც. ანუ ისეთი მოსამართლეები მოვლენ უკვე სასამართლოებში, რომლებსაც არ ექნებათ ესე ვთქვათ ის მძიმე ტვირთი, რომ მათ მიერ მიღებული უკანონო გადაწყვეტილებების ხელახლა გადახედვის პრობლემა მათ აღარ ექნებათ, არ შეეშინდებათ კანონიერი განაჩენების დაყენება და თუ კი ასეთივე პოლიტიკა გაგრძელდება, რომ ხელისუფლება არ ჩაერევა სასამართლო გადაწყვეტილებებში, არ იმის იმედი, რომ ეს სამართლიანობის აღდგენისკენ რაღაც ნაბიჯები გადაიდგას 2015 წლის შემდეგ, როდესაც უკვე დაინიშნებიან ახალი მოსამართლეები. კი, მელნიკოვი გაათავისუფლეს. თქვენ იცით, რომ თვითონ ის კანონი, რომელიც ქვეყანაში არის საპროცესო შეთანხმება, სწორედ ამას ითვალისწინებს, რომ თუ კი რაღაც ღირებული მისცა მან გამოძიებას, ესე ვთქვათ, შესაბამისი ორგანოები მათ თავაზობენ შეღავათებს, მაგრამ ჩემი აზრით აი ესეთი შეთავაზება მელნიკოვზე, რომელიც მის სრულ გათავისუფლებას ითვალისწინებდა, არ არის სწორი, იმიტომ რომ თუ არსებობს დანაშაული, იმ დანაშაულზე უნდა არსებობდეს რა თქმა უნდა ადეკვატური სასჯელი და თუ კი ბატონო ეს იყოს შემსუბუქებული სასჯელი, მაგრამ არა ის, რომ ის იქნა გათავისუფლებული როგორც უდანაშაულო ადამიანი. ამის გაკეთება ეს არასწორია, რაღაცა სასჯელი მას აუცილებლად უნდა მიეღო, თუმცა ალბათ თვითონ საგამოძიებო უწყებებმა ჩემზე უკეთესად იციან რა წვლილი შეიტანა მან ამ საქმეების ვთქვათ დროულად და ადეკვატური გამოძიებისთვის, მაგრამ გათავისუფლება მაინც იყო ძალიან ესე ვთქვათ ძალიან ესე ვთქვა ხმამაღალი განცხადება ხელისუფლების მხრიდან, რომ ის გაათავისუფლეს. აი საკადრო ცვლილებები
საკადრო ცვლილებები მართალი გითხრათ ჯერჯერობით არ არის კარგად გამოკვეთილი რა მიმართულებით ხდება საკადრო ცვლილებები და რას ემსახურება ეს ცვლილება. Თვითონ არჩილ თალაკვაძის გადაყვანას შინაგან საქმეთა სამინისტროში, როგორც პიროვნულად არჩიკო ძალიან დადებით შაბეჭილებას ტოვებდა მაშინაც, როდესაც ის მუშაობდა პენიტენციურ სისტემაში, მაგრამ მისი გადაყვანა შინაგან საქმეთა სამინისტროში აბსოლუტურად გაუგებარია, იმიტომ რომ ის ჯანდაცვას ხელმძღვანელობდა პენიტენციურ სისტემაში, იყო მინისტრის მოადგილე ამ მიმართულებით და შინაგან საქმეთა სამინისტროში მისი როლი და ფუნქცია ჩემთვის გაუგებარია, მაგრამ ალბათ ხელისუფლებამ იცის რატო აკეთებს ამ გადაადგილებას. ასევე სხვა ესე იგი მოადგილეების დანიშნვაც ბევრს არაფერს განსხვავებულზე არ მეტყოლებს იმ პოლიტიკისგან, რაც აქამდე იყო. ამას ალბათ დრო გვაჩვენებს. მთავარი არის ის, რომ ეს ცვლილებები უნდა იყოს დადებითის მომტანი. თუ ამ ცვლილებებმა არ მოიტანა, ვთქვათ, რაღაც განსხვავებული პოლიტიკა, უფრო გაუმჯობესებული მიდგომები პრობლემებისადმი, მაშინ ბუნებრივია ეს მხოლოდ და მხოლოდ ესე ვთქვათ, რაღაც манипуლირება და რეალურად არაფერს მომტანი. ნახოთ, რას მოიტანენ ახალი კადრები. ძავისთავად ძალიან კარგია ის, რომ ეს დაიწყო მაშინ, როდესაც უკვე ხდება შინაგან საქმეთა სამინისტროს გაყოფა. ყოველ შემთხვევაში ეს იდეა უკვე ხელისუფლებაში მუსირებს და ამისკენ ზაობა პარლამენტშიც არსებობს, რომ მომზადდეს ბაზა იმისათვის, რომ მოხდეს ამ უწყების გაყოფა. ესეც ძალიან კარგია. შესაძლებელია, რომ ამასაც ემსახურებოდეს ის აკადრო ცვლილებები, რომელიც დღეს ხორციელდება შინაგან საქმეთა სამინისტროში.